Twitter-ზე საქართველოს პრემიერ-მინისტრის გამოხმაურებას წინ უძღოდა პანელური დისკუსია სახელწოდებით „მოძრავი მთები უსაფრთხოების მშენებლობა სამხრეთ კავკასიაში“. დისკუსიაში მონაწილეობდნენ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, აზერბაიჯანის პრეზიდენტი ილჰამ ალიევი და სომხეთის პრემიერ-მინისტრი ნიკოლ ფაშინიანი. ღონისძიების სპიკერმა აღნიშნა, რომ ეს იყო ისტორიული შეხვედრა. Thank you very much. Უპირველეს ყოვლისა, მადლობას მოგახსენებთ ამ თემატური დისკუსიის ორგანიზებისთვის. ეს მართლაც ისტორიული შემთხვევაა. სამხრეთ კავკასიის სამივე ქვეყნის ლიდერი ერთად ვართ. ეს უკვე არის წარმატება, წარმატებული შემთხვევა. მადლობას გიხდით ამ თემატური დისკუსიის ორგანიზებისთვის. რაც შეეხება ომს უკრაინაში, რა თქმა უნდა, ეს არის დიდი გამოწვევა ყველა ჩვენგანისთვის. მას შემდეგ, რაც მეორე მსოფლიო ომი დასრულდა, მსოფლიოს არც განუცდია მსგავსი მასშტაბის გამოწვევა. Თქვენი ცით რომ 2008 წელს ჩვენც ჰქონდა ომი რუსეთთან. მას შემდეგ რუსეთს ჩვენი ისტორიული ტერიტორიები ოკუპირებული აქვს. აფხაზეთი, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი, ორი სამხედრო ბაზა გააჩნია ჩვენს ტერიტორიაზე რუსეთს. მას შემდეგ ჩვენ ბევრი პრობლემა გამოვიარეთ, ბევრი გამოწვევა ჰქონდა, თუმცა მას შემდეგ რაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში 2012 წელს, ძალიან დიდი ძალისხმევა გავწიეთ დეესკალაციის კუთხით. დეესკალაციასთან ერთად ძალიან აქტიურად ვთანამშრომლობთ ევროპული ინტეგრაციის გზაზე. საქართველომ ხელი მოაწერა ასოცირების შეთანხმებას. და ყოვლის მომცველი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმებას. უვიზო მიმოსვლა გაგვაჩნია და გასულ წელსაც ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო ევროპულმა საბჭომ, როდესაც ევროპული პერსპექტივა მიანიჭა საქართველოს. ამ ომს უკრაინაში ყველაზე აქვს გავლენა. ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ აქცენტი კეთდება რუსეთის მხრიდან უკრაინაზე. ეს არის დამანგრეველი ომი და მე უნდა ვთქვა, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს ამ ომის შესაჩერებლად. მშვიდობას ალტერნატივა არ გააჩნია. და აქვე გეტყვით, რომ საქართველო კონფლიქტის მოგვარების სამშვიდობო პოლიტიკას მიჰყვება. რაც შეეხება სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას, ძალიან კაფიოდ განაცხადეთ, რომ საქართველოს აქვს მშვიდობიანი გეგმა თავისი ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად. მადლობა მინდა გადაუხადო ეუთოს და სხვა მონაწილეებს, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული მედიაციის პროცესში. თქვენ ბრძანეთ ჯენევის საერთაშორისო დისკუსიები. ესეც არის ერთადერთი პლატფორმა, რომელიც რუსეთთან ურთიერთობისთვის გვაქვს, ამიტომ უნდა გავიმეორო, რომ ეს ომი უნდა შეწყდეს. ჩვენ გვინახავს ომის შედეგი ჩვენს ქვეყანაში 2008 წელს. ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა. სრულად დავკარგეთ კონტროლი ჩვენს ტერიტორიებზე. Და როგორც თქვი, სამხედრო ბაზები აქვს რუსეთს კვლავ ჩვენს ტერიტორიაზე. ეს მიმდინარე პროცესია, არ შეჩერებულა. ასევე მინდა ვახსენო, რომ 2008 წლის ომის შემდეგ ჩვენ ნარგვინახავს სანქციები, რომლებიც რუსეთს დაუწესდებოდა. პირიქით, ნახეთ, რომ ბიზნესი ჩვეულ რეჟიმში გაგრძელდა რუსეთთან. ამიტომ ვიტყოდი, რომ ძალიან ცუდი სიგნალი იყო ის, რომ სანქციები არ მოხვდა ჩვენ შემთხვევას. უნდა ვახსენო, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა უნდა ჩამოყალიბდეს, როგორც ავალთ წინ. თუ ეს ომი გაგრძელდება, ეს იმას ნიშნავს, რომ მას კიდევ უფრო დამანგრეველი ძალა ექნება. მეტი სამოქალაქო პირი დაიღუპება. Сомი სოფლიო უნდა დაასრულოს. ალბათ იმ მოცემულობას ვეღარ დავუბრუნდებით, ვიდრე რუსეთი შეიჭრებოდა უკრაინაში, მაგრამ ვხედავთ გარკვეულ ნაკლოვანებებს სავაჭრო მიმართულებით, პარტნიორთან ურთიერთობების მიმართულებით, არის უპირატესობების განსაკუთრებით დაკავშირებადობის პროექტების თვალსაზრისით. ჩვენ ვიცით, რა არის ომი ჩვენივე ტერიტორიაზე, რამხელა ტკივილი შეუძლია მოიტანოს, ამიტომ ჩვენ გვინდა დამყარდეს მშვიდობა ევრაზიულ რეგიონში. გლობალურად არასტაბილური მდგომარეობა ჩვენს რეგიონში ართულებს ვითარებას. კარგად მოგეხსენებათ, რომ დიდი ხანია, რაც საერთაშორისო ყურადღება კონცენტრირებულია უკრაინაზე. აბსოლუტურად გასაგებია ეს ფაქტი. ეს ქმნის ახალ რისკებს ჩვენი რეგიონისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია, შევინარჩუნოთ საერთაშორისო ყურადღება ჩვენს რეგიონზეც.